Yox. Yaraq is şezinə məndə. Ha, yaraq. Pistoleti, Andrey Vulveri. Kazis pistoleti, salbat, ho? Ara, mə məndə şevizinə pistoleti. Namdüyli sabudzolu vaznəbit. Imagram ristvis kindat, ara, ubravot unda vitsode, tu magalitat. Ishi sasvelat gindat. Moi shemizle shemoktavazot Makarovis sistemis pistoleti. Chveneri arave, khels arglis da zalyan zlieri angros qvelapers. Da რაღის ეგ იარაღი? $600. Ara, ძვირია. ახლა კი განვაგრძობთ გამოშვებას, ნაპოვნია მამაკაცის ორი გვამი სავარაუდოდ ერთმა მეორე მოკლა და შემდეგ თავი მოიკლა მიზეზი და აუდგენელია მკვლელის მეუღლე ვერასახელებს მოტივს, თუ რატომ ჩაედინა მისმა ქმარმა მკვლელობა და თვითმკვლელობა. პოლიცია გამოძიების დასრულებამდე კომენტარს არ აკეთებს. Ara, მე თავს არ მოვიკლო. ვერავინ ვერ გაიგებს, რატო გავაკეთე ეს. აქეთ კიდე მე დამაბრალებენ. Ara, ძალიან ძვირია. კარგი. მაშინ შემოგთავაზებ რუსული წარმოების ტეტეს. იაფასიანი არის, ხარისხზე პასუხს ვაგებ. თან საყვარლების შესაშინებლად შვენიერი არ არის. რა საყვარელი, რის საყვარელი? Агар агземиле ყოვების დასაფრთხობად. კეთილი, კეთილი. სხვათა შორის, ამ ბოლო დროს ისე მომრავლდნენ ყოვები და საყვარლები, რომ იმად დასაფრთხობად აი ეს ტეტე უზადო იარაღია. თან ამითი გაგორება შეიძლება. რა გაგორება? ვისი გაგორება? ყოვის, ყოვის, რა საკვირველია ყოვის. საყვარლის გაგორებისათვის ციხეა. სხვადასხვა დღევანდელ სასამართლოს აფექტში მყოფიან შეურაცხყოფილი ქრების არჯერა. რატო? რატო? იმიტომ რომ ყველა საყვარლი ყავს. ან თვითონ არიან საყვარლები. მოსამართლე, პროკურორი, ადვოკატი, მოწმეებიც კი. მოკლედ ყველას. და რა გონი ამის მერე ვინც დაუჯერებენ? ვინც დაუჯერებენ? საყვარელს. კი, მაგრამ მე ჩემი საუკეთესო წლები ამ ბოზების გამო ციხეში რატომ უნდა გავატარო? არა. ჯერ ჩემი ცოლის აყვარელს მივაკლო და ჩემ ცოლს სოცხალს დავტოვებ. რომ ყველამ სახეში შეაფურთხოს. სადღა მორალი? სადღა საზოგადოება? ყველაფერი გაირკვნა. ამათ ცხელი ტყვია თუ უშველით. ისე აი ჩეზეს პისტოლეტი. უზადო იარაღი არის. თან თუ იყიდი, მაყუჩს საჩუქრად მოგცემ. ხმას აღშობს, ვერავინ ვერაფერს ვერ გაიგებს, ისე გააგორებ. ის გავაგორებ, კარგი რა. ყვავს, ყვავს, რა საკვირველია. და რაღის ეგ იარაღი? ეს $1200. მაგრამ ამას ბადალი არ აყოს, შედევრი არის. თან მაყუჩი საჩუქრად. ია, ფასები ადამიანს კაცი ვერ მოიგლოს. ოდენო? არა, ჩემი ცოლის ამბავი რომ ვიცი, ვიდრე მე მისი საყვარლის მკვლელობისთვის ციხეს მაგეხინებენ, რამდენიმე საყვარელს გამოიცვლის. ზუგი კიდე ვინ უნდა შეაქციოს? მისმა ბოზმა დაკალებმა? პირიქით, მაშინვე მოუძებნიან ახალს, სიმპათიურს,
ახალ გაზრდას. შეიძლება ფულიანსაც. შეიძლება რამდენიმეს ერთადაც კი. ჩეზე მაღალი კატეგორიის იარაღებში გადის. მიზანი აქვს ფანტასტიკური ზუსტი. არა, გამოდის რომ მე ორჯერ უნდა ვიზარალო. ერთხელ როცა მიღალატა და მეორედ როცა მისი საყვარლის მკვლელობისთვის ციხეში გამაქანებენ. არა, იყოს ყველაფერი როგორც არის. ბოლოს და ბოლოს გავცილდები და მორჩა. ან იქნებ შევრიგდეთ კიდეც. მოკლედ, აი ეს ჩეზე. აი ეს საბრძოლო ვაზნები, რასაკვირველია მაყუჩი იქნება. რა არის? რა ჩეზე? როგორ ვთქვით? $1,200 მაყუჩი? არა, მე ჩიტის დასაჭერ კაკანაძე გეკითხებით. კაკანათი? კაკანათი 10 ლარეს. გამიხვით. მართლა ყავებისთვის დომებია კარეტინსამ.